Vindra konfiguratsiit zardzgeba archevnebze opozitsiis natsilis gegma dges gaxteba tsnobili. Partiis qriloba aqs dagegmeli natsionalur mozdraobas, sadats gairkova romeli politikuri subyektebi sheuertebian strategia aghmashenebeltan ertad chekhnil ertobas. Aliansebis formirebis protsesshi arian sva politikuri partiebits. Am temit pirdapir etershi akhla Tatia Makashvili shemoguirteba. Tatia, gismet. Ვიწყები იმით, რომ 8 ივლისი არის თარიღი, როდესაც ოპოზიციური პარტიების ნაწილი შეთანხმდა, რომ ისინი უნდა ჩამოყალიბდნენ საბოლოო კონფიგურაციებზე, როგორც წარსდგებიან ისინი ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში. Შეიძლება ითქვას, რომ მათმა ნაწილმა გადაწყვეტილება უკვე მიიღო, მაგალითად, ნაციონალურ მოძრაობას აქვს დაგეგმილი დღეს ყრილობა, სადაც პარტია უკვე დეტალურად გააჟღერებს, ვინ იქნებიან ის ოპოზიციური პარტიები, თუ ცალკეული პოლიტიკური სუბიექტები ან არასამთავრობო ორგანიზაციების ცალკეული წარმომადგენლები, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ერთ პლატფორმაზე მიიღებენ მონაწილეობას საპარლამენტო არჩევნებში. ჯერჯერობით არ არის ცნობილი კონკრეტულად ვინ არიან ეს პოლიტიკური სუბიექტები, თუმცა ცნობილი არის იმ პოლიტიკური ოპოზიციური პარტიების ვინაობა, რომლებიც აცხადებენ, რომ ნაციონალურ მოძრაობას ემიჯნებიან და გამორიცხავენ, რომ საპარლამენტო არჩევნებში მათთან ერთად მიიღონ მონაწილეობა. ასეთი პარტიები არის მაგალითად ევროპული საქართველო და ასევე პარტია გახარია საქართველოსთვის. დღეს ევროპული საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა გიგა ბოკერიამ განაცხადა, რომ მისთვის ნაციონალური მოძრაობა არის წითელი ხაზი, თუმცა ის ემხრობა და აცხადებს, რომ მნიშვნელოვანი არის ოპოზიციური პარტიების გაერთიანება და მსხვილი ოპოზიციური გაერთიანებების შექმნა. მისივე თქმით, ის განიხილავს იდეოლოგიურად ერთობას პარტია ლელოსთან და ასევე პარტია ახლებთან, თუმცა როგორც ევროპული საქართველოს ლიდერი აცხადებს, ეს მოლაპარაკებები შევიდა ჩიხში, შესაბამისად ჯერჯერობით არ აქვს გადაწყვეტილება მიღებული რა ფორმით წარსდგება ის ამომრჩევლის წინაშე ოქტომბრის არჩევნებში. რაც შეეხება პარტია გახარია საქართველოსთვის, დღეს მისი წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მათ აქვთ ამბიცია, რომ დამოუკიდებლად მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში და აქვთ ამბიცია იმისაც, რომ გადალახავენ 5%-იან ბარიერს. გეგმების ფორმირების პროცესში არის კიდევ ერთი პოლიტიკური სუბიექტი, შეიძლება ითქვას, ეს არის თავისუფლების მოედანი, პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც ჩამოაყალიბა ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ლიდერმა ლევან ცუცქირიძემ. ეს ორგანიზაცია არის ევროპული დემოკრატიული ცენტრი. დღეს სწორედ ლევან ცუცქირიძემ თავის თანამოაზრეებთან ერთად გამართა ამ საკითხთან დაკავშირებით შეხვედრა. ცნობილი არის, რომ ეს შეხვედრა უკვე თითქმის დასრულებული არის და რამდენიმე წუთში სავარაუდოდ გახდება უკვე ცნობილი დეტალურად, ვისთან ერთად გააგრძელებენ ისინი თანამშრომლობას. ჯერ ცნობილი არ არის ამ პარტიების და პოლიტიკური სუბიექტების ვინაობა, თუმცა ცნობილი არის ის პუნქტები, რომლის მიხედვითაც, როგორც ლევან ცუცქირიძე აცხადებს, ის განიხილავს იდეოლოგიურ ერთობას. ვინ შეიძლება იყვნენ ჩვენი პოტენციური პარტნიორები? ამ ხრივ ესეთი პარტნიორები შეიძლება იყვნენ ისინი, ვინც გაიზიარებს მინიმუმ ორ რამეს, რასაც მე ახლა ვიტყვი. ჩვენი კამპანია ემიჯნება სიძულვილის და დამამცირებელი ენის გამოყენებას საარჩევნო კამპანიის ცოლობს და ისედაც ზოგადად პოლიტიკაზე საუბრისას. საქართველოს საზოგადოებას ჭირდება ნათელი, კონკრეტული და პოზიტიური ხედვები იმაზე, თუ რა მოხდება საპარლამენტო არჩევნების მეორე დღეს, როგორ მოგვარდება კონკრეტული პროგრამები. ამიტომ თავისუფლების მოედანი საარჩევნო კამპანიას ასევე ვხედავთ როგორც კამპანიას, რომელიც თავაზობს ადამიანებს ნათელ პროგრამას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გაუმჯობესდეს ცხოვრება საქართველოში. გამიჯნა სიძულვილის და დამამცირებელ ენასთან, საუბარი ფაქტებით და არა ეპითეტებით და დამამცირებელი ეპითეტებით, და პოზიტიური პოლიტიკური პროგრამის შეთავაზება იმ პარტნიორებთან, რომელთა ჩვენ ამაზე მივახცეთ სრულ ურთიერთგაგებას. კვლევამ გვაჩვენა, რომ საუკეთესო სინერგია ჰქონდა ევროპული საქართველოს ახალის და ლელოს გაერთიანებას, რომელიც 2.5%-ით მეტ შედეგს ცდებდა, ვიდრე ამ პარტიების ცალკე აღებული ჯამი. ამავე დროს ოპოზიციური ამომრჩევლის და გადაწყვეტილი ამომრჩევლის 60%-ზე მეტი არ უჭერს ხალხს ერთიან სიას. მთავარი გზავნილი, კიდევ ერთხელ ვამბობ, არის ის, რომ ევროპული საქართველოს ხედვა იმ ტიპის სიმძიმის ცენტრის შექმნის პროდასალურ ოპოზიციაში, რომელიც ცალსახად მთავარ ოპოზიციურ სუბიექტად იქნება წარმოჩენილი, რომელიც მკაფიოდ გაიმიჯნება კეზერასურის და სააკაშვილის ალიანს, საუკეთესო გზა არის ივანიშვილის რეჟიმის დასამარცხებლად. ჯერჯერობით არაფერი გარემოება არ შეცვლილა და ჩვენი პოზიციაც რჩება უცვლელი. ჩვენ არჩევნებზე ვიქნებ წარმოდგენილი ჩვენი პარტიული იდენტობით, ჩვენი პარტიული ნიშნით 25 ნომრით. მთავარი მისია, მე ვიტყოდი, არის ის, რომ ჩვენ შევძლოთ
ოპოზიციურ ფლანგზე ისეთი, ესე ვთქვათ, კონფიგურაციის შექმნა, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ეს ხელისუფლება გაუშვათ ოპოზიციაში, ისე რომ ნაციონალურ მოძრაობა ხელისუფლებაში არ დაბრუნდეს. და ყველაზე კარგ შემთხვევაში მათ არ მიეცეს კოალიციის შექმნის შესაძლებლობა, ანუ ნაცმოძრაობას და ოცნებას, თუ ერთმანეთს გადაჯაჭული არიან ბიზნესში იქნება ეს პოლიტიკაში, მომდენო პარლამენტში. ამიტომ ყველანაირი კონფიგურაცია, რომელიც ამ მიზანს, ამ მიზნის შესრულების შესაძლებლობას გააძლიერებს, ჩვენთვის მისასალმებელია. სულ სამი პარტია არსებობს: ხოცები, ნაცები და გირჩები. ეს იქნებოდა იდეალური, მაგრამ ამის ნაცვლად მე მგონი ხელოვნურად ხდება პროცესის წაყვანა მიმართულებით, რომ არჩევნებში სამის ნაცვლად ხუთი პარტია ღებულობდეს ფორმალურად მონაწილეობას. მიშას ხალხი, ბიზნეს ხალხი, მიშას მოღალატეები, ბიზნეს მოღალატეები და გირჩი. და მე მგონია, რომ ნაღალატევად გასვლა არ არის საჭირო არჩევნებზე. ნაცები ნაცებში უნდა შევიდნენ, ხოცები ხოცებში და ხალხი არ მოატყუოთ. სამი პარტია სრულიად საკმარისი ვართ იმისთვის, რომ შეიძლება მწირი, მაგრამ მაინც არჩევანი არსებობს. მნიშვნელობა არ აქვს, როგორ გადალაგდებიან ოპოზიციის წარმომადგენლები მართველი გუნდისთვის? ქართული ოცნების წევრები ამბობენ, რომ ოპოზიცია ყველა შემთხვევაში მარცხისთვის არის განწირული. რაც შეეხება ოპოზიციის ნაწილის მცდელობას, რომ გაემიჯნონ ნაციონალურ მოძრაობას, მართველი გუნდის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ რეალურად სინამდვილეში ოპოზიციური პარტიების ნაწილი ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგით მოქმედებს. შესაბამისად, ახლა მათგან გამიჯნის მცდელობა არის მათი შეფასებით ამომრჩევლების შეცდომაში შეყვანა. შესაძლებელთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება. ჯამი არის მშრალი, შედეგი, იმიტომ რომ არ აქვს მნიშვნელობა. უკვე საზოგადოება ნათლად დაინახა, ნათლად ხედავს ბოლო წლებია და არ მხოლოდ ბოლო წლებია, რომ რამდენ მარტი უმაღრობებათაც არ უნდა დაიშალონ, შემდეგ როგორც არ უნდა გაერთიანდნენ, როგორც არ უნდა გადაჯგუფდნენ, რამდენი ცენტრიც არ უნდა შეიქმნას, მათი ჯამი არის ერთი და ეს ჯამი არის კოლექტიური ნაცმოძრაობა. და შევახსენებ ნებისმიერ მათ სატელიტ პარტიას, ვერასდროს ვერ წამოშლიან თავიანთ პოლიტიკურ წარსულს. ამ დრომდე ნაციონალური მოძრაობის ერთადერთ მოკავშირე პარტიას წარმოადგენს სტრატეგი აღმაშენებელი. დღის ბოლომდე კი უკვე გახდება მეტი დეტალები ცნობილი და შესაბამისად გაჟღერდება ნაციონალური მოძრაობის მხრიდან გადაწყვეტილება, რომელ პოლიტიკურ სუბიექტებთან ერთად იასპარეზებს ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტია ოქტომბრის არჩევნებში. მადლობა, თათია მაყაშვილი იყო პირდაპირ ეთერში.